რა დაგვიჯდება თქვენი მომსახურება? თქვენ სად გინდა ბატონო? მოკლე მომსახურება გინდა თუ საფრანგეთში გინდა? მოკლეში და ხანგრძლივში რა იგულისხმება? ხანგრძლივში იგულისხმება მთლიანი მომსახურება. მე ვიცი მინეტი, ვიცი ჟუანეტი, ვიცი კამასუტრა, ვიცი იოგა, 16 პეკეტი და პროფესიონალი ბებია ვარ. აჰა. 50 ლარი მინდა ეს. მანქანაში 20 ლარი ის მინეტი. მინიმალური თანხა თქვენს და ბაბუის ვეც რა. ხანგრძლივი მომსახურება რა? 50 ლარი ერთ საათში. რამდენი გაგიხარდება, რასაც გაუძევ. ორივე ერთად 100 ლარი ორივე ერთად. 100 ლარი. კიდე რა შედის მომსახურებაში? სექსი ციხიდან მინეტი, კარალევსკი მინეტი ჩემო ვიცი როგორი ჭეტილების მოდელი. კარალევსკი მინეტი როგორია? ესა როგორი ჭეტილების მოდელი მამაკაცო, ესე სექსუალური კმაყოფილება. მე პროფესიონალი ბებიაო და ბაბუებზე ნადირო და თქვენ ნორმალური ახალგაზრდა ხართ, წამყვანმა გაგაჩერებთ და გინახავთ. ხო. აი აურე მოდის თქვენ, ვიცი რა გამას. აჰა. 100 ლარი დაგვიჯდება ორივე? 1 საათი. და სახლი ჩვენი უნდა იყოს? სახლი თქვენ დაიწყეთ. აი სახლარიანი სახლი. აქ კაცები ხო დგანან ხოლმე? რამდენიც გამიხარდება, კაცის მეული გაქვს? კაცები სად დგანან ხოლმე? აი დღეს არ დგანან, ეს საერთოდ დგანან ხოლმე. კაცის გაივიდნენ დღეს. ეს ნახოთ რა. კაცები წაიყვანეს დღეს? ვინ წაიყვანეს? არ ვიცი შემოგარგო, ნუ არ ქონა ყოველ შემთხვევაში პრობლემა ქონდა და შეიძლება დგანან კიდევაც, მე არ ვიცი. რა არის კაცები? კაცები ძვირი არის უფრო შემოგარგო, ეს მეტი შემოგარგო. რა? მე არ ვიცი, თქვენ ფაქტი. კაცები უფრო ძვირია? მე მგონი. რატო? არ ვიცი. თქვენ არ შევიცი. მაინც რა არის კაცი? არ ვიცი შემოგარგო. არ ვიცი. სად განან ხოლმე? ნახუნა იდგნენ მაგრამ ეს ასაჯმელთა. მანქანა პრობლემა და მანქანა. კაი, თუ დაგჭირდა ამოგივით. იქით რო დგანან იმათ რო დაუძახოთ არ შეიძლება? აი.